დედას ფიცავარ თუ ძალიან არ მეზარებოდეს, ისევ ამ თემაზე საუბარი, თუმცაღა აი მართლა მაპატიეთ და მოტყნეს ტვინი ბიჭო, ამ ვიღაცა ტუტუცებმა მართლა დოგმებში ჩავარდნილმა, აი როგორ ლიბერალურ დოგმებში ჩავარდნილმა აზროვნებით მონა ტიპებმა, რომლებიც აქეთ გვასწავლიან, რომ თურმე ჩვენ ცხოვრობთ დოგმებით და პროპაგანდის ტყვეობაში, არადა თვითონ არიან თავიდან ბოლომდე დოგმატური აზროვნების დებილები. პირდაპირ ვთქვათ რა, ეს რას მაგონებს, იცით? აი მიშას მონა ტიპები რა, ნაცების დროინდელი მიშას მონა ტიპები, საბავშვო ბაღში ბავშვებს რომ მიშას აბღავლებდნენ და რა ვიცი, ბოდიში და მიშას რომ გაეკუებია, უი რა კაისუნია მიშაო რო იტყოდნენ, ეგეთი ტიპები რომ ეხა ჩვენ მონებს გვეძახიან. დაახლოებით ეგრეა. ეს ლიბერასტულ დოგმებში ჩარჩენილი აზროვნების უნარის არ მქონე რეგვნები ჩვენ გლანძღავენ. კიდევ ვიმეორებ, მე ხელოვნებას ახ ცოტა ისე უყურებ რა, რომ კაი მოგეწონა ჯანდაბას, მე არ მომეწონა, შენ მოგეწონა. ამ ადამიანებმა რომ ნახონ ეს რობიკო სტურუას ვეფხისტყაოსანის პრემიერა და გამოვიდნენ თქვა რომ რა ვქნა, მე მომეწონა რა გინდათ ხალხო მშვენიერიან, რომ მე არ მაქვს პრობლემა, მე მომეწონა რავი, თქვენ არა, ამაში კი არ არის საქმე. ეხლა წამოვიდა ეს ტრენდი რა, რომ აქამდე ხო იყო რომ უი მე რა მოხდა რაღაცა, ხო? ეხლა მე ვიყავი პრემიერაზე, ვნახე პრემიერა და ამის მერე იწყებენ რას იცის კი რომ მე მომეწონა და ჩემი აზრით კარგია. ჩვენს ლანძღვას, ანუ ის ადამიანები, ვისაც ეს არ გვინახავს კი არ მოგწონს და შეიძლება პრემიერაც არ გვინახავს, თუმცა ის რაც ვნახეთ ინტერნეტში არ მოგწონს, ჩვენ ვართ გაუნათლებლები, უტვინოები, იმაში რა პროპაგანდაში ჩარჩენილები, ხალის სხეული გვიკვირს თუ რაღაცა დებილობები ბიჭო. აი ერთ მორიგ იდიოტიზმს წავაწყდი. ინტერნეტში უყუროთ ეხლა აი არ ვიცი ტრაგიკომედია რა, აი ძალიან ბევრი ვიცინი აი ამ სულელ გოგოს რო უსმინე, მაპატიეთ, მაგრამ მე არ დამიწყია. ეს არის პასუხი მათ ლანძღვაზე. კიდევ ხას უსვამ ვინმე რო არ მითხრას რატო ლანძღავო, გლანძღავენ და საფასუხოდ ვამბობ ამას. აი ამ ჩერჩეთ გოგოს უსმინე, ბევრი ვიცინე, მაგრამ თან ტრაგედიაა ეს. აბა უსმინოთ. ნამდვილად არ გამჩენია პროტესტი, როცა თინათინის კადრები ვნახე ვეფხისტყაოსნის პრემიერიდან, რადგან მკაფიოდ მახსოვდა პოემიდან მისი ჩაცმულობის აღწერა. გაცრცულსა ტანსა ემოსნეს ყარყომნი უსაპირონი. მადლობა ჩემს საოცარ მასწავლებელს ნესტან გოგოლაძეს. მან მომგზავრა ოსტატურად რუსთაველის სამყაროში. ბევრი ასეთი მასწავლებელი ჩვენს სკოლებს. გაგიმხელთ და ეს ვეფხისტყაოსანი კი მხატვრული კითხვის კონკურსზე მაჩუქეს. ლექსების კითხვა მხატვრულად ჩემი ჰობი იყო. ახლა მცირეც პრემიერიდან გაგიზიარებთ. ძალიან შთამბეჭდავი იყო ყველა მომენტი. სამსახიობო ოსტატობით გადმოცემული ციტატები პოემიდან, განათება, დეკორაციები, დუალიზმის საოცარი დემონსტრირება. თინათინის ტახტზე ასვლა, თავდაპირველი წინააღმდეგობა და შემდეგ თავდაჯერებულად წარმოთქმა ტახტზე. ლეგვილო მისა სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადია. თუმცა ეს ყველაფერი თავად უნდა ნახოთ. სოციალურ ქსელში მხოლოდ ერთი კადრით შეფასებას კი არ გირჩევთ. ხელოვნება სულს აშიშვლებს და სხეულის სიშიშვლე შემოქმედებაში მხოლოდ მათ აკვირვებთ, ვინც ღვთის შექმნილი ხატი, ადამიანური ბუნება ჯერ კიდევ ვერ მიიღო და ტაბუებით სექსუალური შემოქმედებითი და სიცოცხლის ენერგიის დათრგუნვის პროპაგანდის მსხვერპლია. არაფერია ქალის სხეულში არ აწმინდა, ხელოვანის ხედვით კი მით უმეტეს. თუ ამ ბოლო ფრაზებმა და თინათინის ჩაცმულობამ გაგაღიზიანა, ჩრდილოვან მხარეზე მუშაობის და გათავისუფლების დროა. შენი აზრებია ეს ყველაფერი, თუ ძალიან ხმა ბავშვობაში შთაგონებული შეზღუდვები. ამის მერე კი როდესაც ამაზე იმუშავებ, სულ სხვაგვარად დაინახავ და შეიგრძნობ ცხოვრებას. როგორც არ უნდა შეაფასოთ, რობერტ სტურუა გამორჩეული პერსონალური ბრენდია, რომელმაც გაბედა და ასეთი ლეგენდარული პოემიდან გააცოცხლა მონაკვეთი. მართლა მგონია, რომ აი ასეთ ყალბ ტიპებს
საერთოდ არ ესმით ხელოვნების არაფერი. უბრალოდ ამათვის ხელოვნება არის პოზიორობა, ჯერ ეს რაღაცა ყალბი ხმის ტემბრი და ასო დასაწყისი კადრების ფრჩხილებით რო ანუ საცოდავი სიყალბე, უნიჭობა, პათეტიკა, უადგილო პათეტიკა, როგორც აი იმ სპექტაკლშიც, აი რობიკოს ტურვასვებს ტალსანში სრულიად უადგილო პათეტიკა. მაგრამ ყველაფერს ავიდანებოთ კიდევ ამბობ, ხმას არ ამოვიღებდი კაცო, რომ ამბობდეს ეს ადამიანი, რომ აი მე მომეწონა რა, ეხლა რა გინდათ, მე შემთხვევით კარგია მე მომეწონა. გულანძღავს უყურეთ, ესე იგი მე არ გამჩენიაო პროტესტი ამ სპექტაკლის მიმართო და თინა თინის სხეული რომ ნახე სცენაზე პროტესტი არ გამჩენია, იმიტომ რომ ძალიან კარგად მახსოვდა ჩემი მასწავლებელმა მასწავლა სკოლაში ვეფხისტყაოსნის ტექსტი. ანუ რა გამოდის, რომ ჩვენ ტექსტი არ გვახსოვდა, ვეფხისტყაოსანი წაკითხული არ აქვს. დებილები ვართ და იმიტომ არ მოგვეწონა მიხვდით და ამას იმიტომ არ გაუჩნდა პროტესტი, რომ ტექსტი ახსოვდა. ბიჭო, ჯერ აქედან დავიწყოთ, რომ თუ თქვენ მართლა გგონიათ, რომ გაძრცვილსა ტანსა ემოსნა ყარყუმნი უსაფირონი ეს ნიშნავს, რომ ძუძუს თავები ქონდა ამოყრილი თინათინს, როცა მასთან ავთანდილი შევიდა და მით უმეტეს ეს თუ გგონიათ იმას ნიშნავს, რომ ავთანდილმა მისი შიშველი ბაყვი წამოიცვა ესე წელზე, არ ვიცი, ვეფხისტყაოსანი აღარ წაიკითხოთ მაშინ. ჩვენ კინო გვარიგებთ ჭკუას და მასწავლებელმა თუ ესე აგიხსნა, რომ გაძრცვილსა ტანსა ემოსნეს ყარყუმნი უსაფირონი ნიშნავს იმას, რომ ძუძუს თავები ქონდა გადმოყრილი თინათინს და მით უმეტეს, რომ ბაყვი შიშველი ბაყვებით ესე შემოისვა წელზე ავთანდილმა, ეგეთი მასწავლებელი გასაგდებია სკოლიდან. ეხლა დანარჩენს რაც შეეხება რა, მე რა მაინტერესებს ყველაზე მეტად, კაი დავანებოთ თავი, არ განვიხილავ კარგი ხელოვნებაა თუ ცუდი ხელოვნებაა. არ ხელოვნება ძალიან სუბიექტური რაღაცა არის, პატივცემულებო და ნუ კაი ვიღაც მოიწონა, ვიღაც არ მოიწონა. მე მაინტერესებს თქვენი არგუმენტები. რატო იმეორებს ერთ-ერთზე ლიბერალების ცნობილ არგუმენტებს? ერთ-ერთზე იმეორებს ზუსტად იმავე არგუმენტებით აправებთ რობიკოს ტურუას, რა არგუმენტებითაც დათა თავაძეს აправებენ ლიბერალები, ანანია გაჩეჩილაძეს, რომელსაც პრეზერვატივზე დაახატა ვეფხისტყაოსნის გმირები, პერსონაჟები, ზუსტად იმავე არგუმენტებით აправებთ და რატომ? და თუ დაუშვათ ეს ასეა და თქვენ მართლები ხართ, მაშინ რატომ არის წარმოჩენილი რობიკოს ტურუა როგორც ასე ვთქვათ კონსერვატორული რაღაცა ქართული სცენის და ხელოვნების რაღაც მიმდევარი და ისა და რას ვერჩით იმ ანანიებს მაშინ კაცო გაბედა რობიკოს ტურუა მასეც იმავას ამბობს. ანანია გაჩეჩილაძემაც გაბედა, დათა თავაძემაც გაბედა. მე ეს მაინტერესებს, რატომ არის იგივე არგუმენტები, რატო არის იგივე? და ეს რაღაც დებილობა კიდე ქალის სხეული მას აკვირვებს, ქალის შიშველის სხეული მას აკვირვებს, ვისაც ვის აკვირვებს ქალის შიშველის სხეული მაპატეცო შიხო არა გაქვთ. ქალის შიშველის სხეულს თავისი ადგილი აქვს გენაცვალე. არავის არ აკვირვებს ტინტო ბრასის შემოქმედებაში ქალის შიშველის სხეული. მაგრამ როდესაც საქმე ვეფხისტყაოსანს ეხება, აქ მხოლოდ ხელოვნებით ამის გაправება გამორიცხულია და ეხა ქალის შიშველის სხეული ახლა არ გვაკვირვებს, იტანტალეთ მაშინ ყველა ძუძუს თავი გადმოყრილებმა და ვაიმე ეხლა ესე იგი და ეს სხვის მიერ თავს მოხვეული ტექსტებია თუ თქვენი აზროვნება. სხვის მიერ თავს მოხვეულს ლაპარაკობს შენ შეჭერჭეტო. ჩვენ კი არ ვლაპარაკობთ სხვის მიერ თავს მოხვეული არის ის, რასაც შენ შეჭერჭეტობ მანდ. რომ თურმე დოგმები უნდა დაარღვიოთ და თურმე ეს პროპაგანდის და თურმე ღრმა ბავშვობაში ვიღაცას თავში რაღაც ჩაუდეს. რა ჩაგვიდეს ღრმა ბავშვობაში თავში რა ისა რომ ვეფხისტყაოსანი რაღაცა ხელშეუხებელი საგანძურია და ვეფხისტყაოსნის პერსონაჟებმა ძუძუს თავი გადმოყრილებმა არ უნდა ირბინონ სცენაზე და პორნოგრაფია არ უნდა დადგან, ეს ჩაგვიდეს თავში და თქვენ არ ჩაგიდეს თავში ის რომ ვიღაცამ გაბედა ძუძუები რომ გადმოაყრევინა თინათინს. ზუსტად თქვენ ჩაგიდეს თავში აი ის რასაც შერჩეთობთ. და ეხლა მინდა პასუხი გავცეთ აქ ამოვიყვან ალბათ აი ერთ-ერთი ჩემი მეგობრებში წავს ეს ადამიანი არ ვიცნობ, მაგრამ აი ეს რო დაიწყეს ვითომ რაღაც რა ამასაც აქვს ვიდეოში რომ არ გირჩევთ სპექტაკლის შეფასებას მხოლოდ ერთ ინტერნეტში ნანახი ერთი კადრით
სისულელეა ინტერნეტში ნანახი ერთი კადრითაც შეიძლება შეფასდეს იმ კუთხით ის რა კუთხითაც არ მოგწონს და რა კუთხითაც ამაზრზენია და საზიზღრობაა ეს ყველაფერი აი ზუსტად ამას ეხება ეს სკრინიც რომ ვისაც ბოსბაში არ მიჭამია მაგრამ არ მომწონსო თუ რაღაცა აი ესე არიანო რობიკო სპექტაკლი არ მინახია მაგრამ არ მომწონსო იცი რა გენაცვალე ბოსბაში შეიძლება არ მიჭამია მაგრამ ბოსბაშიან ქვაბში რო ჩავიხედე და შიგნით დიდი ტარაკანა როაგდია და ფეხებს აფარცხალებს მე იმ ბოსბაშის შეჭმის სურვილი არ გამიჩნდება და გული ამერევა რა თქმა უნდა ეს იმას არ ნიშნავს რომ ზოგადად ბოსბაში ცუდი კერძია ისევე როგორც რობიკოს სპექტაკლის ამ კონკრეტული სპექტაკლის ნახვით ჩვენ არ ვამბობთ რომ ზოგადად ვეფხისტყაოსანი ცუდი პოემა ან ზოგადად თეატრი სისულელეა და არ ვარგა კონკრეტულად ეგ სპექტაკლი ისევე როგორც კონკრეტულად ის ბოსბაშის ის ქვაბი იმ ქვაბში ჩასხმული ის ბოსბაში რომელშიც ტარაკანა აგდია და ფეხებს აფართხალებს არ ვარგა იმიტომ რომ არ არის აუცილებელი ის ბოსბაში მთელი ქვაბი შევჭამო რომ მე ვთქვა მე რომ უიმე არ ვარ რომ ტარაკანა დავინახე შიგნით რომ აგდია ტარაკანა და შენ რომ მითხრა რომ კაცო ეს ნუ შეაფასებ ამ იმით რომ ტარაკანა აგდია შიგნით შეჭამე ჯერ ეს ბოსბაში ეს ქვაბი და მე თქვი ვარგა თუ არ ვარგა არა ბოსბაში ჩაგდებული ტარაკანაზე უფრო საზიზღარია ძუძუებ ამოყრილი ძუძუს თავებ ამოთანთალებული თინათინის პორნოგრაფიული ღლაბუცის სცენაზე მით უმეტეს ავთანბილის ეს რაღაც ბაყლების შემოლაგება წელზე და ტინტობრასის მების დადგმა სცენების ეს არის ბოსბაში ჩაგდებული ტარაკანა ასე რომ ამ სისულელეებს მართლა მოეშვით ხალხო სირცხვილია და ეს რაღაცა ესეთი დუალიზმის სცენაზე ასე რაღაცა ბიჭო გამოდით მართლა გამოდით აი ამ ბოდიშა იდიოტური დოგმებიდან ბიჭო და თქვენ ვის ელაპარაკებთ რომ პროპაგანდის ჩვენ კი არ თქვენ ხართ აი მაგ დეგენერატული დებილი იდიოტური რაღაცა პოზიორული პროპაგანდის ხელფე რომ თურმე ჩვენ ქალის სხეული გვიკვირს თუ რა იმის არ იყოს ეს სექსი რაღაც რო გავცელდა კადრები და სექსი არ არის სირცხვილი ვინ თქვა რომ სექსი სირცხვილია ინგა გრიგოლია რო იძახოდა არ არის ხალხო სექსი არ არის სირცხვილი კაც სექსი არის ადამიანების გამრავლების სახე ღმერთმა დააწესა და სირცხვილი იყოს არ დააწესებდა უბრალოდ გააჩნია სად როგორ და რა ვითარებაში სექსი და ვისთან და რანაირად ზუსტად ასევე ქალის სხეული შიშველის სხეული ნამდვილად არ გვიკვირს და ეპოზიორე შენაირ გამოჩერჩეტებულებს გააჩნია ქალის შიშველის სხეული სად როგორ რა ვითარებაში და თუნდაც რა ნაწარმოებთან მიმართებით ასე რომ ჩერჩეტობებს თავი დაანებეთ თუ თქვენ მოგეწონათ ეგ სპექტაკლი მაგაზე უკეთესი არაფერი გენახოთ ცხოვრებაში და დაანებეთ თავი იმ ადამიანების ლანძღვას ვისაც სამართლიანი პროტესტი აქვს ამის მიმართ და კიდე ერთხელ მიპასუხეთ რატო ემთხვევა თქვენი არგუმენტები ერთი ერთში ლიბერასტების არგუმენტებს გმალობთ